გაგაფრთხილეს რუსებმა ხო აქ აღარ კითხეს რომ ვითამაო სამამოდი არ ხოთერო მაგრამ არ ციტყვს არ ვენდობი მე არ ვენდობი შენგენათო შენა ძალიან სამრავი შილო შილესთან შენო პატის ჩემა დათასა სუპერონი სუპერონი აი საგანძურობ ცენტრს პატივს და თქვენი სიძლიერით ჩვენ ძლიერდება ვიზიარებ ძალიან ბევრი გვისაუბრია ხოლმე თქვენ რო ავაწყობდით ძალიან ძალიან ნერვიულობდა და დარდობდა ეს გაიხსნა ეს გაიხსნა და ჩვენ ისევ ერთად ვიქნებით თქვენნაირი ძლიერი ადამიანების გამო და თქვენი ოჯახის გამო აა გადაიღე ხა ყველანი ძალიან განვიცდით და ვიზიარებ თქვენთან ერთად ამ იცოდეთ თქვენს გვერდით რჩებით ვალებებო და ამ დღეებში როცა ცოტას გადააგორებდა თქვენს ცოტას დამშვიდებით ჩამოვალდა ჩვენ გვინდა რომ თქვენი მიწა რომელიც აქ არის მახოსაც დავიხმართ თქვენს შვილიშვილს და მოგხედავთ მიწას დავამუშავებთ და დაგეხმარებით ყველაფერში ანუ თქვენ აქ პრობლემა არ შეგეხმებათ თქვენ დათა პაპას დანაბარები უნდა შეასრულოთ და ჩვენ ამაში ყველაფერში დაგეხმარებით ვალებები. არ იგრძნობთ თავს მარტო. დიდი მადლობა თქვენ და ძალიან გთხოვთ გამაგდით თქვენ ჩვენ გვჭირდებით. დიდი მადლობა.